salami, moglet, tchela, magrat, rogorcikna, capișoni gavizreda, moglem clavi animatia, da, dres, prostored gușin, gamitavda, nalekiani avat, umeleko avat, xnadit, xnadit, da, dres arda milevia ava, hodam. Max, un aleco cava Max, o gând te dicos că mă gândeam în Italia uria răgat. Xoda magit anu, magi dida termom zonda. Cîvi cava xnadic iari, magram cîvi cava arget de bodanu, ari cape bodat ez alz galagamu dioda. Xoda gushim ta de gageteba. Sagamos radgan agar mkonda is unaleko da nalekiani qavo tsade sagamos gaketeba tsivi qavis maqavit ori kozi qava chauqare da gamovida mshvenieri kai gamovida ara ushavda nu ekha klat iseti ariqo rogorits chveulebri viqavit ketdeba tumtsa ara ushavda iseti gamovida Xoda ekha radgan zan tskhela da radgan qavats ar damilevia. Ekhla sheval otakhshi. Da gavaketeb tsiv qavas. Qinulebi maqs, tsivi tsqalits maqs da gavaketot tsivi qav. Er dges me da megobari viqavit magaziashi tsasuli da Axoplis magaziashi arkondat satsrupi da shakari arkondat. Puri mindoda, satsrupi mindoda da shakari. Shakari ariqo gram, daakhlobit 2-3 dghis tsin da radgan ariqo arts shakari arts satsrupi, metki tsamo samikaos magaziashi tsavides tko veloebit viqavit maints da tsivqavasats davlevt tko. Khoda წავედით ველოებით მეორე სოფლის მაღაზიაში და ვიყიდეთ შაქარიც ვიყიდეთ და საწრუპებიც ჰქონდათ, ოღონდ ცალობით ყიდიდნენ, ანუ გადავირი ჩვეულებრივ საწრუპს, რომელსაც ლარნახევრად ყიდულო პაჭკას ასცალიანს, ცალობით ყიდიდნენ ათ თეთრად. ხო, ოღონდ ორნაირი საწრუპი ჰქონდათ, ერთი იყო თეთრი ოდნაუმსხვილი, რომელიც არ იღუნებოდა. Da მეორე იყო ჩვეულებრივ ფერადი წვრილი. ვიყიდე 20 ცალი ვიყიდე მსხვილი თეთრი. ხო და წამოვედით მე და დავლეთ ცივი ყავა მოკლედ ახლა. შევალ და გავაკეთებ ცივ ყავას. სათბურში ამდილას შევედი სათბურში. Panjreps დავაღებ თქო რომ anu საღამოს კეტავ და დღეს შუა დღეს ვაღებ რომ ტემპერატურა არ იყოს ძალიან სიცხე შევედი და ისე ცხელო და დავხედე იქ გვიკიდია თერმომეტრი და 50 გრადუსი არ ეწერა გადავირი 45 გრადუსი მეტი არ ჭირდება ნერგებს 45 გრადუსზე მეტი მეტის თუ ასათბურში ნერგები ჭკნება და გადავირი 50 გრადუსი იყო იმის მერე არც მინახია ეხა სიმართლე რო გითხრათ რამდენია თან დაბლა კიდია ის მიწასთან ახლოს კიდია თერმომეტრი ზემოთ არ კიდია ხო მოკლედ წავედი ახლა შიგნით ჩემი ძმა PUBG-ს თამაშობს ხმაურია და ამიტომ ისე აჩქარებული კადრით უხმოდ გაჩვენებთ ყავის მოთქვეფას გავაკეთე ყავა და გამოვედი გარეთ.
ეს ჯვარი სანამ ესე არ შემომეჭიმება ყელზე, ესე მანამდე არ იმას ვიზო, ნახეთ რა მოკლეა. შვენიერი ყავა გამოდის, მეტი ქაფია და ნაკლები წყალი. მე მართალია მეტი წყლით და ნაკლები ქაფით მიყვარს, მაგრამ აი იმ ჭიქაში რაშიც გავაკეთე ყავა, იქაც დაილექება და იმასაც დავამატებ მერე. ქაფს ამოვაკლებ და იმას დავამატებ. ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ ყოველ დღე საინტერესო რაც მოხდება ისეთი, რაც მოხდება ყოველ დღიურად ისეთი საინტერესო, ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ დავიმახსოვრო, რომ ვლოგში ვილაპარაკო შემდეგ, მაგრამ ხო, მოკლედ მჭირდება თქვენგან დამეხმაროთ ვიდეოების ხშირად გადაღებაში, ანუ დამიწეროთ რისი ყურება გიყვართ და რა გსურთ რომ გადავიღო. აი მაგალითად ან ჩელენჯი, ან დილის ვლოგი ყავა, ან რაღაცა კომენტარების წაკითხვა, ნუ მსგავსი რაღაცები დამიწერეთ, რა გინდათ რომ, რა ვიდეო გინდათ რომ გადავიღო. ხელა მაგრად დაბლა არ მაცია, შორტი შარვალი მაცია დაბლა. ეს ისიც რა ქვია, კაპიშონიც ერთი საათის წინ გავიძრე, რა ვიცი, ისიც ძლივს. მოვედი ჰამაკში, ჩრდილია და კარგია. ზაფხული არის ძალიან მაგარი. ყველანაირად. ნუ ცოტა მოუხერხებელია ესეთი სწორი საწრუპები, აი აქ რო არ იხრება. თუმცა არა უშვას მაინც. არა გემრიელია მართლა, თურმე ამყავითაც გამოდის ცივი ყავა. ერთი ის ამაკ კიდე ის რო გაჩვენეთ ვიდეოში, ჯერეზი ქვია სახელი მაგას, რო გაჩვენეთ ვიდეოში მაკავაში ცოტა ყაყრია. ხო და მასეთი პაჭკა მაკ კიდე მეორე გაუხსნელი, თუ არ ვცდები სამი პაჭკა გამომიგზავნა. გუშინდავდებ სტორი ფეისბუქზე რა, მესენჯერზე. როგორც ისით უფროსი ძმა მყავს და ჩემი ძმის ბოლოზარის მაისური რა თქმა უნდა შენახულია. ჩემი ძმის ბოლოზარის მაისური ჩავიცვი, მოკლე მკლავიანი, კიდევ კაი თეთრი საროჩკა ვნახე. სუსტად ბოლოზარისთვის როა გათვლილი, რასაც ქვია. მოვიცვი ეს წარწერებიანი მოკლე მკლავიანი, მოვიცვი ეს თეთრი მაისი საროჩკა. პიჯაკი თუ რა ვიცი, რაც ქვია ქართულად, ხო და დავდეს თორი, ვითომ მე დავამთავრე სკოლა, ხო და ერთს ყავარ YouTube-დან დამატებული მესენჯერში მონაწერი აქვს, რომ შენი გამომწერი ვარო და მაგის სტორზე ვნახე, დაჰაჰავებული ქონდა, ანუ სიცილი სმაილი კი ქონდა გამოგზავნილი, იმიტომ რომ მიხვდა, იცოდა, რომ მე ჯერ არ ვარ მეთორმეტე კლასში და მაგიტომ გამომიგზავნა სიცილი სმაილი. მე ყოველ წელს ესეც მატყუარას თორებს და იმდენ ვიზავ, რომ მომავალ წელს მართლა რომ დავამთავრებ სკოლას და თორს დავდებ, არავინ არ დამიჯერებს.
აქ მინდა ნაჭრის ჰამატი, თორე ეს ჰამატის საშინელება. აუცილებლად მინდა ყიდვა ნაჭრის ჰამატი. ორი ჭიქის ხელა ეს აწრუპი, შეხედეთ რამ სიგრძეა. ზაფხული ცივი ყავის გარეშე, რა ვიცი რა საშინელება. მოკლედ ამ ბოლო დროს ვიდეოებს ძალიან ხშირად ეთიშება კომენტარები. ერთმა მირჩია ვიდეოს დადებისას იქ აჩვენებს წარწერას 18 წელს ქვემოთ არის ვიდეო განკუთვნილი თუ 18 წელს ზემოთ და მე ვნიშნავდი ხოლმე 18 წელს ზემოთ. უნდა მონიშნო ან ერთი ან მეორე და ერთმა მითხრა გამომწერმა რომ არც ერთ თუ არ მონიშნავო კომენტარები არ გაითიშებაო და ამ ბოლო დროს 2-3 ვიდეო ეგრე დავდე და 2-ვეზე და 3-ვეზე გათიშულია კომენტარი. არც ისშველის და არც ეს რაღაც სხვა პრობლემა. ხო და ეხლა ой, მეგობრებო, თუთან წიფდება, გადავირიე, თუთან წიფდება, უკვე შავდება. ძალიან მაგარია. ხო, ეხა კომენტარები თუ იქნა ვიდეოზე ჩართული, მინდა დაწეროთ კომენტარებში. გქონიათ თუ არა რამე ბიზნეს იდეა? გქონიათ თუ არა სურვილი? თქვენი გქონოდათ თქვენი ბიზნესი, ანუ საშემოსავლო წყარო? მე ხშირად, ძალიან ხშირად მიტრიალებდა თავში ეგეთი ფიქრები, რომ წამომეწყო რაღაც ბიზნესი მცირედ. ეხლა ხანსაც მქონდა ეგეთი იდეა, რომ რაღაც ტკბილეულების რაღაც მეწარმოებინა და რა ვიცი, ხშირად მქონია ეგეთი იდეა. თუ გქონიათ ეგეთი ბიზნეს იდეა, დაწერეთ კომენტარებში, რა გინდოდათ, რომ გქონოდათ. და თუ გინდოდათ და გაქვთ, რა გაქვთ, ეგეც დაწერეთ. ცივყავაში იმენა სპეციურ ცივიყავის კეთებაში დამუღამებული მაქვს, როგორ უნდა გავაკეთო ყავა. ეს კარტოფილები ხო ვერა და ვერ გავთოხნეს, სულ წვიმა და წვიმა. ეხლა რომ მზეა და თქვენ გგონიათ რომ კაი ამინდია და შესაძლებელია დღეს გათოხნა, არა. ეხა რო შევიდეო ალინკებით რუსული სიტყვა, ხო, ეხა რო შევიდე ბოტებით, ჩავეფლობი მიწაში, ისეთი სველია მიწა. არა და მაგის გათოხნაზე არ მოხერხდება, იმიტომ რომ ბალახი არის ძალიან დიდი. წავას მორჩი და წავალ ეხა დავიმატებ იქ ჭიქაში, რაც დაილექებოდა იმასაც დავიმატებ. მოვიტანი ყავა, დავიმატე კიდე. მზე მომადგა უკვე. ხო და გადავიწიოთ ცოტა იქეთ. აქ არის ნიგოზის ხე, პატლის ხე და ძალიან კაი ჩრდილია. ой, მართლა რა მაინტერესებს. გამიგია რომ კაკლის ძირში ჩაძინება არ არის კარგიო. თუ ჩაგეძინა კაკლის ძირშიო, ცუდიაო და ვინც იცით რატომ, რასთან არის დაკავშირებული ეს ინფორმაცია, გამაგებიეთ კომენტარებში.
რაღაც ისენი მაქვს, რა ქვია. რაღაც პატარ-პატარა ინფორმაცია მაქვს, მაგრამ იმდენად კარგი ინფორმაცია არ მაქვს ამასთან დაკავშირებით და მაინტერესებს კაკლის ძირში ძილი რატომ არის ცუდი. მოკლედ დაგემშვიდობებით ახლა. ალბათ ესე 20 წუთიანი ვიდეო კი გამოვიდოდა და რა ვიცი, აბა დროებით მომავალ შეხვედრამდე. არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ძალიან ნელა მემატება გამომწერები და ძალიან ცოტ-ცოტა ლაიქები აქვს ვიდეოებზე, ამიტომ თუ იაქტიურებთ მეტად და მეტად, ძალიან გამიხარდება აბა დროებით.